Tiloși do bise, e dilis palitra, palitrativise da radio palitris eterši FM 103-ze. Ahla Tbilisis droit 9 saati da 12 cutia da chven rogorc dagpirdit, stumari qvas ahla eterši, sakartvelos arbitrata asotsiatsiis tseri, advokati batoni Giorgi Titberidze. Mogisalmebit batono Giorgi. Tiloși do bise. Dges chven visaubreb zalien saintereso da aktualur temaze, ukve davaanoset. Es aris jarimebi. Da, ასე ვთქვათ, ყვა დაღებული რეიდების თემა. Და რამ უფლებები და მოვალეობები აქვს მოქალაქეს, ვთქვათ, სამართალდამცველებთან ურთიერთობისას. შევახსენებ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რომ შეუძლია დაგვირეკოს ტელეფონის ნომრებზე 2317-1309, 2318-1309 და დაუსვას შეკითხვები ადვოკატს. Ბატონო გიორგი, პირველი ალბათ დავიწყოთ მაინც იმ ჯარიმებით, რომელიც ამ ბოლო პერიოდში შემოიღეს ალკოჰოლურ სასმელთან დაკავშირებით. Რა ასე ვთქვათ, როგორ შეგიძლიათ განმარტოთ ძალიან მოკლედ და ასე ვთქვათ ადამიანურ ენაზე, რომ ადვილად გასაგები იყოს ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, რას გულისხმობს ეს ჯარიმები და როგორ უნდა დაიცვას თავი მოქალაქემ, რომ სამართალდამცველებთან პრობლემები არ შეექმნას. Გასაგებია იმისათვის, რომ სიცხადე შევიტანოთ საკითხში, ალბათ უპრიანი იქნება. Მოვიტანოთ, მოვიყვანოთ ციტატად თავად ამ კანონიდან. Ეს გახლავთ 2013 წლის 27 ნოემბერს მიღებული ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსში. Ალკოჰოლური სასმელები სმა სტადიონზე, სკვერებში, პარკში, ყველა სახის საზოგადოებრივ ტრანსპორტსა და სხვა საზოგადოებრივ ადგილებში. Გარდა სავაჭრო და საზოგადოებრივი კვების საწარმოებისა და იმ ადგილებისა, სადაც ალკოჰოლური სასმელები ჩამოსხმით იყიდება, გამოიწვევს დაჯარიმებას 50-დან 150 ლარამდე. Აქვე ამავე მუხლის მეორე ნაწილში არის მოტანილი ასეთი დეფინიცია: საზოგადოებრივ ადგილებში ადამიანის ღირსებისა და საზოგადოებრივი ზნეობის შეურაცხყოფელი ქმედების განხორციელება, რაც გამოიხატება საზოგადოებაში მიღებული ქცევის წესების აშკარა უპატივცემლობით და იწვევს ადამიანისათვის დამამცირებელი ან შეურაცხყოფელი გარემოს შექმნას და ფრჩხილებში გახლავთ. სექსუალური ხასიათის ქცევა, სრული ან ნაწილობრივი უხამსი გაშიშვლება, გაშიშვლება, აი უხამსი გაშიშვლება, რა უნდა გამოუჩნდეს ადამიანს, სხეული მთლიანად დედიშობილა უნდა იყოს თუ საცულებში უნდა იყოს, არ ვიცი. საზოგადოებრივ ადგილებში ფიზიოლოგიური მოთხოვნის დაკმაყოფილება გამოიწვევს დაჯერიმებას 100-დან 200 ლარამდე ოდენობით. ესე იგი, ლუდი რომ დალიო 150 ლარი შეიძლება დაგაჯარიმონ და ბოდიში და ვიღაც გაჭირვებულს რომ ბუნებრივი მოთხოვნილების დაკმაყოფილება მოუნდეს და ტუალეტი ვერ ნახოს და ხესთან მაგისტვის უნდა დააჯარიმონ. აი მაგაში ყველაზე მეტად ვეთანხმები, რომ მაგისტვის აუცილებლად უნდა დააჯარიმონ. მაგრამ ლუდის ქუჩაში დალევისთვის იმართლე გითხრათ, მთლად ვერ დავეთანხმებოდი. აი საკმაოდ ის რა მაინტერესებს უნდა ჩაგეკითხოთ. 50-დან 150 ლარამდე რა განსაზღვრავს ამას? ანუ რის მიხედვით განსაზღვრება მაგალითად ვიღაცა 50 ლარი დააჯარიმეს ლუდის დალევისთვის, ან მოცულობა განსაზღვრავს ლუდის? ამის შეფასების კრიტერიუმი ამ სამართლებრივი ნორმაში არ არის, ეს დამოკიდებულია უშუალოდ პატრულ ინსპექტორზე, რომელიც განსაზღვრავს, დიახ, რომელიც განსაზღვრავს, ნუ ინდივიდუალურად, ახლა ალბათ დალეული სასმელის ოდენობას, ხომ არ არის ეს გამომწვევი და ნუ აი ალბათ სხვადასხვა გარემოებ კონკრეტული გარემოებ. აი მაგალითად, რამდენიმე დღის წინ დაფიქსირდა ასეთი ფაქტი, რომ პატრულ ინსპექტორმა ერთ თბილისის ერთ-ერთ უბანში პენსიონერი მამაკაცი დააჯარიმა თავის ეზოში ლუდის მისთვის. ძალიან გახმაურებული ფაქტი იყო და ნუ საკმაოდ ისეთი. მაგრამ ანუ რის მიხედვით მოხდა მისი დაჯარიმება, როცა საკუთარ ეზოში სვავდა ლუდს? ანუ რა ითვლება საკუთარი ეზო ამ შემთხვევაში? საზოგადოებრივი, აი ამ ნორმიდან გამომდინარე, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილად ითვლება ერთნიშნულოვნად. მაგრამ მე ასე ხა მე ვიძახი ჩემ მოსაზრებას, მაგრამ მარტო ჩემი მოსაზრება რომ არ არის, ეს გაზეთ კვირის პალიტრაში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური პირის განმარტებაც იყო მოყვანილი და ციტირებას მოვახდენ თქვენის ნებართვით. ციტირება მოყავს ამ კანონიდან და განმარტებას ახდენს. ამ მუხლის პირველი ნაწილის მიხედვით ადმინისტრაციული წესით ისჯება ალკოჰოლური სასმელების სმა სტადიონზე, სკვერში, საზოგადოებრივი ტრანსპორტსა და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. ასეთად შეიძლება ჩაითვალოს, აი მისი კომენტარია ეს უკვე, ასეთად შეიძლება ჩაითვალოს ნებისმიერი საჯარო ანუ ღია სივრცე, სადაც შეიძლება შეიკრიბოს ორი ან მეტი პირი,
Magalitat, kucha, gacherebis punctebi, trotuarebi, gadasasvlelebi, khidebi, guirabebi, sadarbazoebi, corpusis mimdebare teritoriu. Corpusis mimdebare teritoriu. Oh. Shesabamisat, sadarbazo, ratom ar aris corpusis mimdebare teritoria, da samushao sagan tavisupal dros, tavis sakutar ezoshi, adamiani ormezobeltan ertat tu nartstamas. An corpusis mimdebare teritoria, itleba sakutari ezos, itleba corpusis mimdebare teritoria. Anu tu ori sami katsi ukve itleba sazogadoebuli tavshepris adgila. Ai komentarits asetia ofitsialuri peris. Anu marto ro davdge sadarbazos da davlie shebizlia. Mai ți-a zvat de vreun tăușe? Am martor de gavă, ce chiar? Tu arăvi nărari în moment. Tu arăvi, vino tu dăvii dacă gadi aici, gadi, gadi, gadi. Arbochidi, arbochidi. Da, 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 საზოგადოებრივი კვების ობიექტის ლობირება. Სხვა, აი თუ ჩამოსასხმელი ლუდი შეიძლება დალიო იქ და ის არიჯება და გიყურებს 200 კაცი, ის არიჯება, მაგრამ ორი ადამიანი თუ ბოთლით მიირთმევს ლუდს, ის უკვე დაჯადია. ბატონო გიორგი, ის მაყურებელი გვყავს პიტაპირეთში, გისმენთ, თქვენ პიტაპირეთში ხართ. Алло, алло. Ту შეიძლება ერთ მოკლე შეკითხვას დაგისვამთ. Yeah. აი ამ სმას რა მოყვება იმაზე, რატომ არ ლაპარაკობთ? Amitom aris albat jarimis odenobas diferentsirebuli kalbatono da saepo Mo kitkhadavas mevinot batono Georgi tu ar shetsukhdebi kalbatono ikneba kitkhva chamoaqalibots da mere batono Georgi sheetsneba gipasukhot Anu ram gasagebi didi batono Es khonda mo praktikulad gasagebi amitom gradatsia amitom Rogor shens kalbatoni etakhmeba am jarimebs imitom rom patosi aseti iqo Jarima zogadat gasagebia ekhla nu tkveni mis ar iqos replikis ki batono nu kha sazogadovrivi tavsheqris adgilebshi nu vtkat bunebrivi motkhovnilebis dakmaqopileba eget sakama tu kha magram tualeti unda arsebobde samisatvis kho nebismersa Baton gegi che ra unda vitsodet rodesats anu gvacherben da ai risi upreba gvakda ragvelo Baton gegi ro albat radgan kalbatonmats ase dasva shekitkva skoli ra prevenciistvis ari gaketebuli პრევენციისთვის კეთდება რომ ამ დალევას მე რაღაცა სხვა ფორმა გასაგები ხა სტადიონზე რომ დალევა არ არის ალბათ სწორი კი მაგრამ სტადიონზე ყოველთვის იყიდება შიგნით ხო აი ამიტომ გარე და შიდა პერიმეტრი არ არის აქ დიფერენცირებული და ამიტომ ვთქვი რომ ზოგადად რეგულაცია აუცილებელი ატრიბუტია ნებისმიერ სფეროში მაგრამ გააჩნია რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს კარგად გათვლილი ხა ფეხბურთის სანახაობის დროს იქ რო ლუც მიირთმევდე და თევს აყოლებდე რა თქმა უნდა მიუღებელია მაგრამ გარე პერიმეტრზე სადაც თუნდაც შეიძლება სტადიონზე ფხიზლებმაც იჩხუბონ ასე რომ არა ეგ თავისთავად რა თქმა უნდა ფხიზლებს რა გვევალება რა რისი ცოდნა გვევალება ნუ პირველ რიგში ხა კანონი მოგწონს თუ არ მოგწონს ულაპარაკო გასაგებია და ხელმძღვანელო ამით მაგრამ ნუ რა გვევალება ის რომ ნუ ვიმეორებ აი უნდა ვიცოდეთ რომ დავისას გაგვაჩერებენ რა უფლება აქვთ დაუშვათ პატრულს და რა უფლება აქვს? ანუ სადგადის ზღარი ჩემი და მოქალაქის და სამართალდამცველის უფლება. პატრულს კანონით ევალება, აი აღასრულოს კანონი, ხო და მაგრამ არსებობს აი კანონის განმარტება, პატრულა უნდა განმარტოს, რომ რისთვის თქვათ იყენებს ადმინისტრაციულ ჯარიმას, მაგრამ პირველ რიგში ნებისმიერ შემთხვევაში აი ლუდის დალევა იქნება, ღვინის დალევა თუ ქუჩაში ზიარული ადამიანს უნდა გააჩნდეს პირადობის მოწმობა. ხდება თვალისწინებელი შემთხვევები, როდესაც ან რეიდი ხდება, ან რაღაც ფაქტთან დაკავშირებით ოპერატიული ღონისძიება ტარდება და ადამიანს ელემენტარულად პირადობის მაიდენტიფიცირებელი დოკუმენტი თუ არ გააჩნია, ის ვალდებულია ასეთი თანამდებობის პირი გადაიყვანოს პოლიციის განყოფილებაში, რომ დადგინდეს ვინ არის, ა ხომ არ არის ძებნილი, ხომ არ არის თქვათ რამე დანაშაულში ეჭმიტანილი და აი ასე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ პატრული პროტესტი მოსდევს ხოლმე მოსახლეობის. ბუნებრივია, მაგრამ ეს იცით ასეთ შემთხვევაში იმის გამო რომ პირადობის მოწმობა არ აქვს ადამიანს და ასეთ ამის გამო მოხდება პოლიციის განყოფილებაში, ეს უშუალოდ ადამიანის ბრალია. რადგან როდესაც პირადობის მოწმობა გაგაჩნია პატრულს, იქვე გააჩნია მონაცემთა ბაზა და წამიერად გადაამოწმებს ხარ თუ არა ძებნილი და წინააღმდეგ შემთხვევაში პიროვნება, როდესაც ვერ აიდენტიფიცირებს თავის მონაცემს, რომ ვინ არის და პირადი ნომერი რა აქვს,
მარტივად მოხდება კონტაქტი. ბატონგილო, შეად ჩივიან, ასე ვთქვათ, მოქალაქეები უკანონოდ აკავებენ და დაშოთ უკანონოდ ჩხრეკენ და ეს აი ეს ქმედება რამდენად ის არის? ზოგადად რა არის, იცით, აი რეიდიც კანონის მოთხოვნიდან გამომდინარეა, ნუ არსებობს ასეთი დათქმა, თუ არსებობს გონივრული ეჭვი, რომ რაღაცა დანაშაული შეიძლება ან იარაღი გააჩნდეს, ან ნარკოტიკული ნივთიერება, მაგრამ აი აქ თვითონ აღსრულების მექანიზმია ცოტა უფრო ალბათ სათუთად გამოსაყენებელი. არ შეიძლება უფლებამოსილების გადამეტება, უხეშად შესრულება თავის სამსახურებრივი მოვალეობის, აი თქვენ სწორი ბრძანეთ, რა უფლება გააჩნია მოქალაქესო, უფლება გააჩნია ის, რომ კონდეს ინფორმაცია რატომ გააჩერეს. უნდა ასეთ თანამდებობის პირმა, ეს იქნება ოპერატიული მუშაკი თუ პატრულის ინსპექტორი, პატრული ინსპექტორი უნდა განუმარტოს მან, ჯერ უნდა წარუდგეს, რომ ვინ არის, იმიტომ რომ პატრული გასაგებია ფორმაშია, მაგრამ ოპერატიული მუშაკი შეიძლება არ იყოს ფორმაში, მაგრამ სამსახურებრივი მოწმობა უნდა გააჩნდეს და უნდა განუმარტოს, რომ რისთვის თქვათ მოხდა პიროვნების შეჩერება და დელიკატური იყოს ჩხრეკის დროსაც. ჩხრეკა არის გამონაკლის შემთხვევაში, ეს გადაუდებელი აუცილებლობა უნდა არსებობდეს და გონივრული ეჭვი ის არა, რომ აი რაღაც ისე მგონია მხოლოდ და მხოლოდ, რაღაც ოპერატიული ინფორმაცია უნდა გააჩნდეს ასეთ ოპერატიულ მუშაკს, რომ ამ პიროვნებას, რომელიც უნდა იყოს შეჩერებული, აქვს რაღაც თქვათ საჭირო ჩხრეკის დროს, რომ იქ მოწმე იყოს. დავშვით მარტო ხარ და ეხლა ბევრი დავშვით იტყვის, რომ რაღაც არის შიში, რომ არ ჩამიდოს და რაღაცა ეგეთი რაღაცები და ეგ რამდენად ის არის? ჩხრეკის დროს უნდა იყოს რა თქმა უნდა მოწმე და ჩხრეკაზე უნდა არსებობდეს თანხმობაც. ანუ შეგვიძლია მე შემიძლია მოქალაქეს მოვითხოვო დავშვით გამაჩერა პატრულმა, ასე ვთქვათ, და დაიწყო ჩემი ჩხრეკა და მე არავინ არ ამყავს გვერდზე და მოვითხოვო მოწმე. აი ამ დროს გაქვთ ლეგიტიმური, აქვს ადამიანს ლეგიტიმური უფლება ამის მოთხოვნის. ხო, აი ამ დროს, აი პროცედურა, მაგალითად მივდივარ ქუჩაში და გამაჩერა პატრულმა გონივრული ეჭვის საფუძველზე. რა უფლება მაქვს მე? აი დავშოთ არ დათანხმდი ჩხრეკას, შემიძლია? პატრულს შეუძლია მოწმეების პირის მოთხოვნის საფუძველზე მოიწვიოს მოწმეები და მოწმეთა თანდასწრებით მოხდეს ეს ჩხრეკა. ქუჩაში ნებისმიერი გამვლელი და გააჩეროს პატრულს. ისიც რა შეასახა, აი ზოგადად ეხლა მესმის, ეხლა ეს ამბები ცოტა ასე ვთქვათ თბილია, ნუ ცხე ისეთი ცხელი აღარ არის როგორც იყო შედა წინა კვირაში და გათბილდა, მაგრამ აქტუალურია კიდევ, მაგრამ აი ბევრი მოხრები გამოუჩნდა მაინც აი ამ იმას ამ კანონს და ბევრი მოქალაქეებიდან ვიძახები, ბევრი იზიარებს, რომ ესე უნდა იყოს, ესე უნდა მოხდეს. არიცით, ზოგადად ალბათ ყველა უბანშია ის, რომ გადაჭარბებული რაოდენობით ხდება მოხმარება, რაც იწვევს მერე საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევას. იქ ხმამაღალი საუბარი ვეღარ ზომავს ამ საუბრის ტემბრს, ცოტა უხამსობასაც უშვებს. ჩვენ არ ვიცით ზომიერება ქართულ. ხო, აი მერე უკვე მუხრუჭებით სუსტდება, ასე ვთქვათ, და ასეთ შემთხვევაში ამიტომ არის ალბათ ეს შეიძლება ეს იდეა იყოს ჩადებული, მაგრამ ის რომ არასწორად არასწორი ინტერპრეტაცია მიეცეს და არაფერს ადამიანი არაშავებს და თავისთვის გასაგრილებლად მიიღო თუნდაც ერთი ბოთლი ლუდი და იმაზე დააჯარიმო, ეს არ არის მოკლედ ბატონ გიორგი, მე მგონი კანონის სწორი გაგება არ არის. მე მგონი ჩაი ჩვენი საუბრიდან დასკვნა რომ გავაკეთოთ, უნდა შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე, რომ რაღაცა ნიუანსები არის დასარეგულირებული. აუცილებლად ეს არ არის მთელი საუბარი ხას უსმენს. ამის აღსრულების მექანიზმი ალბათ უფრო მეტ დახვეწას მოითხოვს და გააზრებასაც. დიდი მადლობა საფუძვლად ჩვენი დრო ამოიწურა. მადლობა ბატონ გიორგი საინტერესო საუბრისთვის, ხოლო ჩვენ რამოდენიმე საათში დაგიბრუნდები. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს არბიტ ასოციაციის წევრი ადვოკატი გიორგი თითბერიძე. რა გინდა შენ ვერ გავიკე? რა რამე? რამოდენიმე საათში არ დაუბრუნდები? ხო, შემეშალა, გაატარე, მოამთავრე, დაამთავრე დროებით.